გამარჯობა, კიდევ ერთი საინტერესო ადგილის გაზიარება მსურს მარტვილიდან. ეს არის ნოღის ციხე. სოფელი ნოღა მარტვილის ცენტრიდან 28 კილომეტრით არის დაშორებული. სოფელში შესვლისთანავე მთის ფერდობზე მარჯვენა მხარეს ახლად რესტავრირებული მე-16 საუკუნის ჯაიანის ჩიხა გადმოყურებს. ციხე არცთვისე მაღალ ადგილასაა აგებული, თუმცა ისეთი მდებარეობაა შერჩეული, რომ ციხესიმაგრე დიდ ტერიტორიას აკონტროლებს. ჯაიანის ჩიხა სამეგრელო სამთავროს მნიშვნელოვანი და კარგად გამაგრებული საფორტიფიკაციო ნაგებობა იყო. ციხესთან სამანქანო გზა მიდის. გზად ულამაზესი ხედები იშლება კოლხეთის დაბლობზე. სანამ ციხესთან მივყავთ, აუცილებლად სოფლის წყაროსთან უნდა შეჩერდეთ, სადაც უგემრიელეს მთის წყაროს დააგემოვნებთ. ადგილობრივს შემოუღობაზე ძალიან კარგი მოსასვენებელი სივრცე შეუქმნია. ციხეს აუცილებლად საღამო ჟამს უნდა ესტუმროთ, რათა მზის ჩასვლით და ულამაზესი ხედებით დატკბეთ. ისტორიული წყაროებით თავდაპირველად ციხე ჯაიანების მმართველობაში იყო. მოგვიანებით სავარაუდოდ მე-18 საუკუნის პირველი ნახევრიდან მე-20 საუკუნის დასასრულამდე დადიანები დაპატრონებიან. ისტორიული წყაროებით ნოღის ციხეზე საქარავნო გზა გადიოდა. ციხის გარშემო უამრავი ვაჭარ-ხელოსნები ირეოდა. სოფელში ფუნდუკები იყო აშენებული. ნოღა სადადიანოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რეზიდენცია იყო. ციხე ქალაქის დაარსების მთავარი მიზანი სამეგრელოში ვაჭრობის განვითარება და ქვეყანაში ოსმალების წინააღმდეგ ძლიერი სიმაგრის არსებობა იყო. ციხის რესტავრაცია 2019 წელს დასრულდა. ციხე ელიფსური ფორმის ორმაგი გალავნისა და 4 კოშკისაგან შედგება. ციხის ტერიტორიაზე, როდესაც მოხვდებით, მხოლოდ ერთი კოშკით შეგიძლიათ ისარგებლოთ და ციხის თავზე მოექცეთ ულამაზესი ხედების დასატკბობად. ციხის ერთ-ერთ კოშკში სამლოცველოა. ალბათ ისტორიულ წარსულში როგორც ჯაიანებს, ასევე დადიანებსაც ციხეზე სამლოცველო ჰქონდათ. მოკლედ, აუცილებლად უნდა მოინახულოთ ნოღის ციხე, სადაც შეიგრძნოთ ჩვენი კუთხის წარსულის დიდებას.